ჩაბათი პარასკევის საყარზე ღამის პირველი ნახევრიდან 3 საათამდე რადიო ძველი ქალაქის ეთერში მიცურავს სტუდია პეპელასა და ლაშა გაბუნიას საავტორო რადიო გადაცემა შუა ღამის გემი. ეს აგემი, რომელსაც არადაბდებს არავითარი ატმოსფერული თუ მაგნიტური ქარიშხალი, ჩვეულებრივი თუ ტოქსიკური სუბტროპიკული წვიმები, თოვლი, ყინვა, სიცხე, მიწისძვრა, გიგანტური ტორნადო თუ კუდიანი ვარსკვლავი. იგი თავად მიაპოვს მთელი გალაქტიკის საეთერო ზვირთებს და მისი ეკიპაჟის წევრები თავს მშვენივრად გრძნობენ. ძვირფასო მეგობრებო, შუა ღამის გემი თქვენ თქვენს კაიუტებსა და კაიუტ კომპანიებში შემოგთავაზებთ ღამის ფანტასტიკურ, უცნაურ, ჩვეულებრივ, საცნაურ, უხეშ, რბილ, სასიამოვნო, გამაღიზიანებელ, ნერვების მომშლელ, დამამშვიდებელ, შაქრიან, მარილიან, ციცაკიან და ამავე დროს შებოლილ მუსიკას. მაშ ასე, ხუთშაბათი პარასკევის ზღასაყარზე ეთერში მიცურავს შუა ღამის გემი და შტურვალთანაა ლაშა გაბუნია.